წინა ჯერზე ჩვენ ვისაუბრეთ ზოგადად ნეირონულ ქსელებზე, კონკრეტულად კონვოლუციურ ნეირონულ ქსელებზე და შემდეგ რაც განვითარების სტრატეგიაზე ერთი-ორი სიტყვა ვთქვით. თუმცა შემდეგ ნუ აუდიტორიასაც გამოკითხეთ, ძალიან სასარგებლო იქნებოდა, რომ გვესაუბრა ზოგიერთ უფრო შესავალ ნაწილზე, ცოტა უფრო ვცლად ეს აღმოვაჩინეთ და ამიტომ დღეს გადავწყვიტეთ, რომ ცოტა მეტი ვისაუბროთ არაკონვოლუციურ ქსელებზე, არამედ ჩვეულებრივ მრავალშრიან ნეირონულ ქსელზე და ამ ქსელის სწავლებაზე გავამახვილოთ ყურადღება, სწავლების კლასიკურ მეთოდზე. მაგრამ მაინც ფიქრობთ, რომ ეს კლასიკური მეთოდი როცა ბოლომდე და კარგად იქნება გავლილი, ეს შეგვიქმნის ფუნდამენტს და მტკიცე საფუძველს იმისთვის, რომ შემდგომ უკვე აი საინტერესო ქსელები, რომელიც რეალურად ახლა ძალიან კარგად მუშაობს, რომ სირმისეულად შევისწავლოთ. სოს როგორ მოგიცეთ, დაველოდოთ მაინც ხო ლევანს თუ ხო? კი, ხო, მით უმეტეს რომ ეს შესავალი ლევანისთვის ცნობილი თემა არის და მე მგონი ძალიან არ დავაზარელებთ ამით. ესე იგი, ნეირონულ ქსელებს ეხება ჩვენი თემატიკა. ვგულისხმობთ, რომ გარკვეული ცოდნა ნეირონულ ქსელებში უკვე გვაქვს, ვიცით ეს რა არის, თუმცა სისრულისთვის სულ ორი სიტყვით მაინც მოგახსენებთ, რომ ვისაც არ აგვაქვს ეს ცოდნა, მაინც გაგრძელება იყოს შესაძლებელი. ჩვენი გონება, ჩვენი ტვინი შედგება სპეციფიკური უჯრედებისგან, რომელთაც სახელად ნეირონები ეწოდება და ამ ნეირონების საშუალებით ხდება ძალიან ბევრი კი არა, ყველა პროცესების წარმოება ჩვენს ტვინში. ანალიზით, მეხსიერებაც ამითი გვაქვს შედგენილი და ეს ნეირონები არიან აი დაახლოებით ასეთი სტრუქტურის წარმონაქმნები. ესე იგი, არის უჯრედი, რომელსაც აქვს ბევრი შესასვლელი. ამ შესასვლელებზე მიერთებულია სხვა ანალოგიური უჯრედები, ანუ ნეირონები, და ყველა თავის სიგნალს უგზავნის უჯრედს, აი ამ ნეირონს. და თავის მხრივ ეს ნეირონიც თუ გადაწყვეტს, რომ გარკვეული სიგნალი გამოიმუშაოს, თავისი გამოსასვლელის საშუალებით სხვა ნეირონებს უზიარებს ამ ინფორმაციას. ესე იგი, გამოსასვლელი არის მაინც ერთი, ანუ ამ ნეირონიდან გარკვეული ერთი ტიპის ინფორმაცია გამოდის, თუმცა მასში სხვადასხვა ნეირონებიდან შეიძლება ბევრი სხვადასხვა ნაირი ინფორმაცია შედიოდეს. ესე იგი, სულ აი ესეთი უჯრედებისგან არის შედგენილი ტვინი და ეს გახლავთ აი ამ ნეირონის მოდელი. მოდელი არის ზუსტად გაკეთებული ამის სადარად, ფორმულა, რომელიც დაწერილი არის ჩვენ წინაზე, განვიხილეთ, მაგრამ ძალიან ელემენტარული ფორმულაა და ამიტომ ორი სიტყვით მოდით მაინც შევეხოთ ამ ფორმულას. აი ეს შემომავალი სიგნალები გვაქვს X-ით აღნიშნული, ანუ სხვა ნეირონებიდან ამ ნეირონს რომ მიეწოდებოდა სიგნალები, ეს სიგნალები X სიმბოლოთია აღნიშნული, X1, X2 და ასე შემდეგ, XN სიგნალი შედის აი ამ ნეირონში. ეხლა ნეირონს აი ეს კავშირები ყველა ერთნაირი არ აქვს. ზოგი კავშირი ფიზიკურად არის უფრო კარგი გამტარობის მქონე, ზოგი კავშირი არის უფრო ცუდი გამტარობის მქონე. ამიტომ სხვადასხვა ნეირონებიდან შემოსული სიგნალი თანაბარი ინტენსივობით ვერ მიეწოდება ნეირონს. ზოგიერთი სიგნალი უფრო ცუდი გამტარობის არხში გადის და შესაბამისად შესუსტდება ხოლმე, ზოგი კარგი გამტარობის არხში გადის და ამიტომ უცვლელად კარგათაც გადმოეცემა. და აი ამ ფორმულაში, უკაცრავად უკან დავბრუნოთ, აი ამ ფორმულაში ხომ თუ დააკვირდებით, ეს შემომავალი X სიგნალები მრავლდება გარკვეულ რიცხვზე. ეს რიცხვი ყველა შემომავალ ფეხს აქვს ინდივიდუალური. სწორედ ამ რიცხვზე გამრავლებით არის ბუნებრივი არხის გამტავრობა ამ ფორმულაში წარმოდგენილი. რაც უფრო დიდი არის ეს რიცხვი, იგულისხმება, რომ უკეთესი გამტარობის არხში არის მოხვედრილი ეს X სიგნალი და შესაბამისად ნამრავლიც უფრო დიდი იქნება. შემდეგ რა ხდება, ნახეთ, ამ ნეირონში ყველა ეს სიგნალი იყრის თავს. სიგნალი ბუნებრივ ნეირონში რას ნიშნავს? ეგ არის ფაქტობრივად ჩათვალეთ, რომ ელექტრული მუხტია. ელექტრული მუხტი გადააქვს იონებს.
დამუხტულ იონებს და ბუნებრივია ეს იონები რომელი ფეხიდანაც არ უნდა იყოს შესული საერთო აი ამ არეში იყრის თავს. მათემატიკურად ვთქვათ აჯამვა შეკრება ხდება ამ იონების და ამიტომ ამ ფორმულაში ძალიან ბუნებრივთან მიახლოებულია რომ ჯამია აღებული აი ამ ყველა შემოსული სიგნალის ანუ აქ ელექტრული მუხტის. შემდგომ რა ხდება ამ უჯრედში? პრინციპში თუ ცოტა სიგნალი შევიდა, ცოტა მუხტი თუ შევიდა ამ უჯრედში, არაფერი საინტერესოს არ მოხდება. უჯრედი იგივე მდგომარეობაში დარჩება, რა მდგომარეობაშიც იყო ადრე. ხოლო იმ შემთხვევაში თუ ბევრი სიგნალი, ბევრი მუხტი შევა ამ უჯრედში, ამ უჯრედიდან ეს დაგროვილი მუხტები გაიტყორცნება გამოსასვლელში. აი ამის ანალოგია ეს ფორმა, ნახეთ რას ნიშნავს. ამ ჯამს, ანუ მუხტების ჯამია ფაქტობრივად, აკლდება გარკვეული რიცხვი თეტა და 0-ზე მეტი თუ გამოვიდა, ჩავთვალოთ რომ იქიდან გამოდის პლუს 1 და თუ 0-ზე მეტი არ არის, ანუ თეტაზე მეტი თუ არ დაგროვდა ეს მუხტი, არაფერი არ გამოდის. ნუ ფორმულის საშუალებით გამოდის მინუს 1. ჩავთვალოთ რომ ამ უჯრედს აი ამ ფორმულის წყალობით ორი მდგომარეობა აქვს, ან გამოდის სიგნალი, ან არ გამოდის, ანუ ან პლუს 1 გამოდის, ან მინუს 1 გამოდის. ეს ფორმულა ინტუიციურად კარგი ფორმულა არის და გავს ბუნებრივ პროცესებს. ოღონდ ხანდახან ნეირონში სხვა ფორმულებსაც იყენებენ, კერძოდ ამ ინტუიციურ ნაწილს იგივე სწოვებენ და ცვლიან აი ამ პატარა ფუნქციას, რომელიც ან პლუს 1 იყო, ან მინუს 1. ცოტა უფრო გლუ ფუნქციებსაც იღებენ. ძალიან დიდხანს არ შევჩერდით, მაგრამ ნახოთ რა ფუნქციებზია საუბარი. ანუ აი ხა ნახეთ ზოგადად წერია ფი. აქ კონკრეტულად ეწერა ერთ-ერთი ფუნქცია. აი ამ ფის როლში შეიძლება ავიღოთ და ყველაზე ხშირად იღებენ ან სიგნუმს, რომელიც აი აქ გვეწერა თავის დროზეც, ან იღებენ ლოგისტიკურ ფუნქციას, სიგმოიდურ ფუნქციასაც ეძახიან მას, ან იღებენ ჰიპერბოლურ ტანგენს. ყველა ამ ფუნქციას აქვს თავისი დადებითი თვისებები და პრინციპში მოდით ეხლა ამ ეტაპზე კიდე არ შევჩერდით ამ ფუნქციებზე. თუმცა ამ ფუნქციებზე ჩვენ არსებითად ვიქნებით დამოკიდებული. ნეირონის მოდელი გასაგებია და მოდი ბარემ ნახოთ ნეირონის მოდელის კონკრეტული გამოყენება. ესე იგი, ერთ ნეირონზეა ჯერ ლაპარაკი. ავდგეთ, ავიღოთ პატარა მატრიცა, მაგალითად 8 ხუთზე საკმარისია და თითოეული უჯრა ან გავაფერადოთ, ან არ გავაფერადოთ და ამდაგვარად მასში ჩავწეროთ, ჩავხატოთ უფრო სწორად ციფრი. ან ციფრი, რა თქმა უნდა, ბევრნაირად შეიძლება ჩავხატოთ. ოდნავ დახრილად შეიძლება ერთიანი მაგალითად ჩავხატოთ. ან ჩახატვის პროცესში შეიძლება ერთიანს ფეხი გაუკეთოთ. ან ოდნავ შეიძლება გრძელი ცხვირი ქონდეს ერთიანს. ფაქტობრივად ერთიანის ჩახატო ამ მატრიცაში ბევრნაირად შეიძლება მოხერხდეს და მოდით ჩვენს მიზანს წარმოადგენდეს, რომ გამოვიცნოთ ჩახატული ციფრი 1-ია თუ რაღაც სხვა არის ჩახატული ამ მატრიცაში. ერთ ნეირონს დავავალოთ ამისი გაკეთება და როგორ დავავალოთ? ესე იგი, ეს ჩახატული შავი უჯრა და თეთრი უჯრა ნეირონისთვის მოდით ნიშნავდეს ან 0-ს, ან 1-ს. თქვენ გახსოვთ, რომ ნეირონებში შედიოდა სიგნალები და აი ხან 0 შევა ზოგიერთ შესასვლელზე, ზოგიერთ შესასვლელზე შევა 1. და ფორმულას ვტოვებთ უცვლელს და მოდით აი ეს W-ები და T-ები ისეთნაირად მოვიფიქროთ, რომ აი ერთიანი თუა ჩახატული, როგორც არ უნდა ჩავხატოთ ეს ერთიანი, ამ ნეირონის გამოსასვლელზე გამოდიოდეს პლუს 1 და თუ სხვა რამეა ჩახატული, გამოდიოდეს მინუს 1. ნუ ერთი შეხედვით ცხადი არ არის ამას, ან მოახერხებთ, ან ვერ მოახერხებთ, იმიტომ რომ იქნებ ვერ მოვიფიქროთ ისე ლამაზად აი ამ W-ების და T-ების შერჩევა, რომ ჩვენი ამოცანა წარმატებით გადაიჭრას. და ზოგიერთ შემთხვევაში ასეც იქნება ხოლმე. ყველა შემთხვევაში ესე ლამაზად და ესეთი პრიმიტიული ფორმულით ამ მიზანს შეიძლება ვერ მივახციოთ. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ხშირ შემთხვევაში ეს მიზანი შეიძლება იყოს მიღწეული თუნდაც ერთი ნეირონით, თუნდაც ასეთი პრიმიტიული მოწყობილობით. იმ შემთხვევაში, როდესაც ეს პრიმიტიული ხელსაწყო ვეღარ აუდის საქმეს და აღარ არის საკმარისი საქმის შესასრულებლად, რას აკეთებენ?
ბევრ ასეთ ხელსაწყოს აერთებენ გარკვეული სტრუქტურით და მიღებული ქსელი, ანუ ნეირონების ქსელი გამოდის გაცილებით მძლავრი ინსტრუმენტი და ეს მძლავრი ინსტრუმენტი გაცილებით რთული სამუშაო შესასრულებლად ხდება საკმარისი. აი მოდით ნახოთ როგორ შეიძლება იყოს ეს რთული სტრუქტურა. კარგად განვიხილოთ ეს სქემა. აი ნახეთ აი შემომავალი სიგნალები x1, x2 და ასე შემდეგ ბევრი x-ი გვაქვს და ვნახოთ ეს სიგნალები როგორ და რას მიეწოდება. აი ნახეთ აი ეს პატარა სამკუთხედები თითოეული არის ისეთი ნეირონი, რომელიც დიდად ჰქონდა ადრე გამოსახული ეკრანზე. და თითოეულ აი ამ ნეირონს აქვს რამდენიმე შესასვლელი და მოდით დღეს განვიხილოთ ისეთი ქსელი, როდესაც აი პირველ შრეში, ნეირონების პირველ შრეში განლაგებულ ყველა ნეირონს მიეწოდება ყველა შემომავალი X სიგნალი. ასეთი სქემა განვიხილოთ. ფაქტობრივად ეს წრეწირები არაფერს საინტერესოს არ წარმოადგენენ, უბრალოდ ეს წრეწირი ნიშნავს, რომ ეს X-ი რო შემოვიდა, აქედან ეს X-ი ყველა ნეირონისთვის გადანაწილდა. ანუ პირველი X-იც მიწოდებული აქვს ყველა ნეირონს, მეორე X-იც მიეწოდა ყველა ნეირონს და ასე შემდეგ. ფაქტობრივად ადრე რომ მატრიცა ჰქონდა დახატული, ეს მატრიცა მთლიანად პირველ ნეირონზეცაა შეერთებული, მეორეზეც, მესამეზეც და აი ამ პირველ წყებაზე, ანუ პირველ შრეს უწოდებენ, განლაგებულ ყველა ნეირონშია შესული ეს მატრიცა. ფაქტობრივად ადრე ჩვენ ერთი ნეირონი ჰქონდა, რომელიც მიერთებული იყო ამ მატრიცაზე. ეხლა უშუალოდ ამ მატრიცაზე მიერთებულია, აი პირველ შრეში შეიძლება ძალიან ბევრი ნეირონიც იყოს განლაგებული. ეხლა რა ხდება? გარდა ამისა, კიდევ ვიღებენ ნეირონების მეორე შრესაც, რომელიც უშუალოდ აღარ არის მიერთებული საწყის გამოსახულებაზე, ანუ მატრიცაზე. ნეირონების ეს შრე უკვე მიერთებულია მხოლოდ იმ სიგნალებზე, რომელიც გამოვა პირველი შრის ნეირონებიდან. გამარჯობა, მოგწანით. fully connected neural network. ალბათ ქართულად სრულად შეერთებული, შეიძლება მთლიანად შეერთებულიც დავარქვათ ასეთ ნეირონულ ქსელს. აი ესე იგი, ახლა საუბრობდით მეორე შრეზე, ხო, რომელიც პირდაპირ აღარ არის მიერთებული ჩვენ გამოსახულებაზე, მაგრამ მიერთებული არის პირველი შრის ნეირონების გამოსასრულებზე და აქაც იგივე პრინციპს ვინარჩუნებთ, რომ აი მე პირველი შრიდან ხო ბევრი ნეირონი იყო, ყველა გამოსასვლელი ყველა ნეირონზეა მიერთებული. ამ პრინციპს აქაც ვინარჩუნებთ. ამიტომ უწოდებენ აი ასეთნაირ შეერთებულ ნეირონულ ქსელს სრულად შეერთებულ ქსელს. ესე იგი, თავიდან ეს მატრიცა ყველა ნეირონზე იყო შეერთებული, რომელიც პირველ შრეშია განლაგებული და პირველი შრის ნეირონების გამოსასვლელი ყველა გამოსასვლელი მეორე შრის ნეირონების ყველა შესასვლელზეა მიერთებული. ყველა ნეირონზეა მიერთებული. ერთი და იგივე სიგნალები მიეწოდება მეორე შრის ყველა ნეირონსაც. და შეიძლება ქონდეს კიდევ ასე ბევრი შრე. აი ამ ნახაზე მაგალითად სამი შრეა სულ გამოსახული, თუმცა ეს არ არის შემოზღუდული, თქვათ, რამდენი შრე შეგვიძლია ავიღოთ, ხომ? პრინციპში ინტუიციურად გასაგებია, რომ თუ უფრო მეტი შრე გვექნება, ალბათ რაღაც უფრო რთულ სტრუქტურას მივიღებთ და სავარაუდოდ უფრო რთული ამოცანების გადაწყვეტას შეძლებს ესეთი ქსელი. აქაც იგივე ხდება, ამ შრეს უკვე მეორე შრის გამოსასვლელი, ყველა ნეირონის გამოსასვლელი მიეწოდება. გამოსასვლელებს ხანდახან ნეირონის გადაწყვეტილებასაც უწოდებენ. უბრალოდ დავიმახსოვროთ ეს ტერმინი. და თუ აკვირდებით, არ არის აუცილებელი, რომ ყველა შრეში ნეირონების რაოდენობა იყოს ერთი და იგივე. იმიტომ რომ აი თქვათ ამ შრიდან თუ გამოდის
და თუ ამ შრეში გვაქვს 6 ნეირონი, ხო, მეორე შრეში ნეირონებს რა მოეთხოვება, რომ 6 შესასვლელი ქონდეს, რომ ყველა ნეირონის გამოსასვლელს მოუსმინოს. და რამდენი ესეთი ნეირონი იქნება? შეიძლება ერთიც კი ავიღოთ, ან ორი ავიღოთ, ან გარკვეული სხვა ოდენობა. ესე იგი, ნეირონებში, ესე იგი შრეებზე ნეირონების ოდენობა არაფრით გვაქვს შემოზღუდული. ხო? და საბოლოო ჯამში, ბოლო შრეზე არსებული ნეირონების გამოსასვლელი, რო გამოდის, ეს არის ჩვენი საბოლოო შედეგი, რაც მივიღეთ აი ესეთი რთული ქსელიდან. ესე იგი, შევიდა გარკვეული X-ები, ეს X-ები იყო ჩვენი საწყისი. ამ შემთხვევაში შეიძლება გამოსახულება ვიგულისხმოთ, სხვა შემთხვევაში შეიძლება რაღაც სხვა სიგნალები იყოს და გვაქვს გამოსასვლელი სიგნალები. ეს გამოსასვლელი სიგნალები ფაქტობრივად თითოეული ნეირონის მიერ, აი ინფორმული გამოთვლილი სიგნალების შედეგად არის მიღებული. ეხლა ნახოთ, ფაქტობრივად ჩვენ კარგი სტრუქტურა მივიღეთ. ამ სტრუქტურას შეუძლია გარკვეული საწყისი სიგნალებიდან გარკვეული გამოსასვლელი სიგნალების მიღებაც და თქვენ აკვირდებით, რომ უფრო მეტი პარამეტრი მონაწილეობს აი ამდენი ნეირონის წყალობით, ვიდრე ერთ ნეირონში გვქონდა. ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტი პარამეტრი შეგვიძლია ჭკვიანურად შევარჩიოთ და ბუნებრივია მეტი პარამეტრის ჭკვიანური შერჩევით უფრო სწორად და უფრო აკურატულად შეგვიძლია აი ამ საწყის სიგნალებს ჩვენთვის სასურველი გამომავალი სიგნალები შევუსაბამოთ. ესე იგი, რას ვაკეთებთ? საწყის სიგნალებს, რაღაც გამოსავალ სიგნალებს ჩვენი სურვილის მიხედვით შევუსაბამებთ და მოდით პრაქტიკული მაგალითი მოვიყვანოთ, რომ უფრო გასაგები გახდეს, რაზეა ლაპარაკებ. თქვა გვინდა აი ასეთ ნეირონულ ქსელს სოკოს ცნობა ვასწავლოთ. ავიღოთ სოკოები. სხვადასხვა ჯიშის სოკოები და რა გავაკეთოთ? აი მაგალითად, აი ესეთი სოკოები რომ ჩავხატოთ მატრიცაში, ნეირონულ ქსელს დავავალოთ, რომ პირველმა ნეირონმა, სულ გამომავალი შრის პირველმა ნეირონმა გამოუშვას ერთიანი და დანარჩენმა ნეირონებმა გამოუშვან ნოლიანები. თქვათ, აი ეს დავავალოთ მთლიანად ნეირონულ ქსელს. როგორ მოახერხებთ ამაზე დღეს რა თქმა უნდა გესაუბრებით, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ მიზანს სწორედ ეს წარმოადგენს და მოდით ჩავთვალოთ, რომ ეს გვინდა სწორედ დავავალოთ ჩვენ ნეირონულ ქსელს. ასეთი სოკოს შემთხვევაში ეს აშკარად რაღაც ჩხამიანს გავს. თქვათ, მეორე ნეირონმა გამოუშვას ერთი და დანარჩენმა ყველამ ნული. და ასე შემდეგ. აი თქვათ, აი ეს გვინდა გავაკეთებინოთ ჩვენ ნეირონულ ქსელს. ეს შესაძლებელია და მეცაც გეტყვით, ნეირონული ქსელი, ისეთი ნეირონული ქსელი, რომელიც ჩვენ გვეხატა, ძალიან კარგად აუდის ამ სამუშაოს. ის ახერხებს, რომ მატრიციდან შესული სიგნალები სწორად შეუსაბამოს ჩვენ რაც გვინდა, ანუ ის გამოუშვას შესაბამისი შესასვლელების მიხედვით. ეს ძალიან კარგი არის. და მოდით სქემატურად კარგად ვთქვათ, აი ეს X-ები არის მატრიციდან რაც შეუშვით და ეს D-ები მოდით იყოს ის სიგნალი, რაც ჩვენ გვინდა, რომ გამოსულიყო ამ ნეირონული ქსელიდან. თქვენ გახსოვთ, რომ ნეირონული ქსელის გამოსასვლელზე Y-ი მეწერა, ხო? ფაქტობრივად ეს შეგვიძლია გავაიგიოთ, ეს იყოს პირველი ჯიშის სოკო, რომელიც იქ ქონდა მოცემული. აი ეს მეორე ჯიშის სოკოსთვის არის ჩამოწერილი წყვილები. ანუ ეს X-ები არის მატრიცაში ჩახატული მეორე ჯიშის სოკო და ეს D-ები არის ის მნიშვნელობები, რომელიც ამ სოკოს შეშვებისას გვინდა რომ გამოსცეს ნეირონულ ქსელმა, რომ მივხვდეთ რომელი სოკო არის. ანუ პირველი ჯიშის სოკოსთვის აი ეს წყვილი გვექნება X-ების და D-ების, ეს გვექნება მეორე ჯიშის სოკოსთვის და ასე შემდეგ N ჯიშის სოკოსთვის პრინციპში ჩვენ შეგვიძლია შევარჩიოთ ნეირონული ქსელი. თუ ჩვენ ამას მოახერხებთ, ჩავთვალოთ, რომ სოკოს ცნობა ყოველ შემთხვევაში ამ N სხვადასხვა ჯიშის სოკოს განსხვავება, ჩვენ შევაძლებინეთ ნეირონულ ქსელს. იდეაში ნეირონული ქსელების მიზანი სწორედ ასეთ ამოცანებს წარმოადგენს. და მოდით
უფრო ელემენტარული მაგალითი დავხატოთ და მე რიცხვებიც დავხატ წარმოვაჩინე კონკრეტული რიცხვები, რომ არ მოუწყდეთ, ესე იგი, და არ მარტო თეორიაში არ გადავიდეთ, თქვათ სამკუთხედის, ოთხკუთხედის და ხუთკუთხედის განსხვავება გვინდა ვასწავლოთ ნეირონულ ქსელს. და სამი გამოსასვლელი ავიღოთ მხოლოდ ბოლო შრეზე. და მოდით თუ შეუშვებთ სამკუთხედს, პირველმა ნეირონმა გამოუშვას რიცხვი 0.1, მეორე 0.1, მესამე 0.8. ოთხკუთხედის შემთხვევაში იყოს 0.8, 0.1, 0.1 და ხუთკუთხედის შემთხვევაში აი ეს რიცხვები გამოუშვას. ეს გვინდა რომ ჩვენ გავაკეთებინოთ, მაგრამ თქვენ ერთ რამეს აკვირდებით, რომ ძალიან ამბიციური გეგმა დავისახეთ და შეიძლება თლათ ისე კარგად ვერ შევარჩიოთ პარამეტრები, რომ იდეალურად გამოვიდეს ეს რიცხვები, რომელიც ჩვენ გვქონდა ჩაფიქრებული. შეიძლება ძალიან ახლოს იყოს გამომავალი რიცხვები ჩვენ მიერ მოთხოვნილ რიცხვებთან, მაგრამ ზუსტად არ ემთხვეოდეს. ასეთი რამე ძალიან ხშირად ხდება ნეირონულ ქსელებში და ძალიან ბუნებრივიც არის, რომ თლათ იდეალური არ იყოს ნეირონული ქსელის მიერ მოცემული პასუხი. შეიძლება იყოს მიახლოვებით, შეიძლება ძალიან კარგათაც იყოს მიახლოვებული იმ რიცხვებთან, რომელიც ჩვენ გვინდოდა რომ მიგვიღო, ხო? და მოდით ვთქვათ, ჩვენ შევძელით აი ესეთი ნეირონული ქსელის შექმნა. ანუ სამკუთხედის შეშვების შემთხვევაში 0.1 კი არ გამოუშვა პირველმა ნეირონმა, გამოუშვა 0.2. იქ მეორე ნეირონმა ვთქვათ უკეთესად გაართვა თავი დასმულ ამოცანას და 0.1 მოქცა პირველმა, მესამე ნეირონმა კი იქაც ოდნავით დომილება მოქცა. და ეხა ჩვენ მიზანს რა წარმოადგენს, იცით? აი ავაწყოთ ქსელი, მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ კარგი ქსელი გამოგვსულოთ და აი ასეთი ქსელი მივიღეთ. ეს არ არის ცუდი ქსელი, რაც მივიღეთ, ხომ? მაინც მიახლოვებით სწორ შედეგებს იძლევა. და ჩვენ მიზანს დღეს რა წარმოადგენს? უნდა ჩვენ გავარჩიოთ ალგორითმი, როგორ შევარჩიოთ ის W-ს ისეთნაირად, რომ ქსელმა მაქსიმალურად კარგი შედეგები მოგცეს ხოლმე. და ცოტა სხვა ტერმინოლოგიას იყენებენ. აი, კი არა ამბობენ, რომ ქსელმა კარგი შედეგი მოგცეს. ამბობენ ცოტა საპირისპირო ფრაზებით. ქსელის შეცდომის ალბათობა, ქსელის შეცდომა იყოს მინიმალური, ასე ამბობენ ხოლმე. ანუ ქსელის შეცდომაზე აკეთებენ აქცენტს და არა მის საიმედოობაზე. და ქსელის შეცდომა ამ შემთხვევაში არ არის დიდი, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ზუსტი შეფასების მექანიზმი, რომ რიცხვებში წარმოვადგინოთ აი ქსელის შეცდომა ამ შემთხვევაში რისი ტოლი იყო. და თქვათ წარმოვიდგინეთ, რომ პაატა მააწყო ქსელი, თქვათ ვანო მააწყო მეორე ქსელი და გვინდა შევადაროთ რომელი ქსელის მიერ ამოცნობილი შედეგი უკეთესი. ამისთვის ჩვენ ბუნებრივია რაღაც ქსელის პარამეტრების გადაყვანა უნდა შეგვიძლიოს კონკრეტულ რიცხვში და მე იმ რიცხვს შევადარებთ, რომ შეცდომის კოეფიციენტი ათა საწყობილის თუ უფრო მცირე გამოვა, ვიდრე ვანო საწყობილის, ვიტყვით რომ ათას ქსელმა აჯობა. თუ იქნება პირიქით, ვიტყვით რომ ვანოს ქსელი არის უკეთესი. და პრინციპში ძალიან ინტუიციური ლამაზი ფორმულა არის მოფიქრებული აი შეცდომის კოეფიციენტის დასადგენად. სხვადასხვა ფორმულები არსებობს, ცხადია, სხვადასხვა ფორმულები შეიძლება ოდნავ განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან, თუმცა მაინც ყველა მეტნაკლებად ინტუიციურად და რეალისტურად აფასებს რეალურ სიტუაციას, სხვანაირად არც ივარგებდა ეს ფორმულა, ხო? და მე დღეს მოგიყვანთ გესაუბრებით ერთ-ერთ ფორმულაზე, რომელსაც შეცდომის ენერგიას უწოდებენ. და ნუ სკოლაში შეიძლება უნივერსიტეტში ბევრს მოსმენილი გვაქვს და გვახსოვს უმცირეს კვადრატთა მეთოდიც, მეორენაირად ამ ფორმულას უმცირეს კვადრატთა მეთოდსაც ეძახიან. და რა წარმოადგენს ეს ფორმულა? სანამ ფორმულაზე ვილაპარაკებთ, აი პირდაპირ რიცხვებზე მარტივად შეგვიძლია ვნახოთ, როგორ შევაფასოთ ეს ქსელი რიცხვებით, ერთ რიცხვში გამოხატული, როგორ შეცდომას უშვებს. აი როგორ შევაფასოთ, ნახეთ. ცხადია, ხა ჩვენ ნახეთ, აი ეს განსხვავება ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ხო? 0.1-სა და 0-ს შორის განსხვავება მე უკვე მეუბნება, რომ აი პირველმა ნეირონმა რა შეცდომა დაუშვა. აი 0.1-სა და 0.1-ს შორის რო არ არის განსხვავება, ეს გარკვეულად მეუბნება მეორე ნეირონმა რა სიზუსტით მიიღო შედეგი და მესამე ნეირონმაც, ხომ? ფაქტობრივად ჩვენ რა უნდა ვნახოთ?
უნდა ვნახოთ თითოეული ნეირონი, გამომავალი შრის, ესე იგი, საბოლოო შედეგის, თითოეული ნეირონი რამდენად შეცდა. ჯერ მოდი ესე ვთქვათ, თითოეულის შეცდომ, ანუ აი სხვაობა ავიღოთ ამ ორ რიცხვს შორის პირდაპირ და შევკრიბოთ ეს სხვაობა. ჩვენ ვიღოთ ჯამურად გამომავალი ნეირონები რამდენად შეცდნენ. ოღონდ ერთი ნიუანსი უნდა გავითვალისწინოთ. პირდაპირ მათი შეკრება შეიძლება არ იყოს სწორი. რატომ იცით? ნახეთ, ზოგიერთი რიცხვი შეიძლება უარყოფითი მივიღოთ, იმიტომ რომ ან მეტი გამოსცა ცოტათი, ან ცოტათი ნაკლები და აი უარყოფითებმა და დაძაბითებმა რო არ გააბათილონ ერთმანეთი და საშუალო ნული რო არ მოგცენ, ხო? ამიტომ შეგვიძლია მათი მოდულები ავიღოთ. ან როგორც იქცევიან ხოლმე, თითოეულ ამ რიცხვს კვადრატში იყვანენ და მერე კრებენ. აღმოჩნდა, რომ კვადრატში აყვანა გარკვეული თვალსაზრისით არის უფრო მომგებიანი. მოდული ცოტა ძნელად დასამორჩილებელი ოპერაცია მათემატიკური ფორმულების თვალსაზრისით, ამიტომ იღებენ კვადრატს და სხვა მხრივ რო თქვათ, პრინციპში ალბათ ამ კვადრატს დიდი უპირატესობა შეიძლება მოდულთან შედარებით არც ჰქონდეს. კვადრატი ართულებს კიდევაც გამოთვლებს, მაგრამ კლასიკური თეორიის თეორიით იღებენ, აი უმცირეს კვადრატთა მეთოდში სწორედ ამ კვადრატებს იღებენ. ანუ რას ვაკეთებთ? ამას გამოვაკლებ, კვადრატში ავიყვან, დავუმატებ იგივე კომბინაციას აქ, დავუმატებ იგივე კომბინაციას აქ, მივიღებ ეს სამკუთხედი რამდენად სუფთა დამოვიცანი. უბრალოდ რა შეცდომა დაუშვი სამკუთხედის ამოცნობისას? თუ შეცდომა საერთოდ არ დამიშვია, აქედანაც 0-1 გამოვიდო და აქედან 0-8 გამოვიდო და ამათი სხვაობები 0 იქნებოდა ყველასი კვადრატებში. ნულიანებს ავიყვანდი, შევკრებდი და 0 გამომივიდო და მივიღებდი, რომ ჩემი შეცდომა სამკუთხედის ამოცნობისას არის 0. ეს მართლაც სწორი იქნებოდა და უფრო დიდი რომ ყოფილიყო, ცხადია, იქნებოდა შეცდომა უფრო დიდი. და კიდევ ერთი რაღაცაც, მარტო ეს საკმარისი არ არის. მე ხო მარტო სამკუთხედის ამოცნობა არ მინდოდა. აი სოკოებზე რო გადავიყვანო, მარტო ერთი ჯიშის სოკოს ცნობა კი არ მინდოდა რო ესწავლა. რამდენიმე ჯიშის მინდოდა რო ესწავლა. ამიტომ მე უნდა ვნახო სხვა სასწავლო ნიმუშებს ეძახიან. სხვა სასწავლო ნიმუშებიც როგორ აითვისა ამ ქსელმა. ამიტომ რასაკეთებენ იცით? აი როგორც ახლა მოვილაპარაკეთ, ამ ფორმულით თვლიან თითოეული ამ სასწავლო ნიმუშისთვის შეცდომებს და მე მათ საშუალოს იღებენ. არითმეტიკულ საშუალოს იღებენ პირდაპირ. და ეხა რაც ვილაპარაკეთ, ეს ძალიან ბუნებრივი და ინტუიციური იყო, უბრალოდ ამის ფორმულა დავწეროთ, რანაირად გამოიყურება. ეს ზემოთ რაც დავწერი არის თითოეულ ნეირონს რო ვაკლებთ, აი ნეირონმა გამოსცა ვთქვათ ეს მნიშვნელობა და ჩვენ კიდე გვინდოდა რომ ეს გამოსულიყო. ვიღებთ მათ სხვაობას, ამ სხვაობას კვადრატში ვიყვანთ და ვიღებთ მაგათ ჯამს და თითოეული ფიგურისთვის იქ რაც გვეხატა, აი ესეთი შეცდომა გამოგდის. წინ ერთმეორეც ცოტა ხანი ნუ მივაქცევთ ყურადღებას. ენი რა არის? ენი არის სასწავლო ნიმუში. აი სოკოს ჯიში რო გადავნომროთ, ხო? ენურით მაქვს აღნიშნული თითოეული ჯიში. ხო? და ესე იგი აქ რაზე გაცხრავთ, უკან დავაბრუნოთ ისევ. ესე იგი DJN-ი გახლავთ ენური სასწავლო ნიმუშისთვის, აი მაგალითად პირველი სოკოსთვის, მანჯკვალასთვის, აი მანჯკვალა არის ენით აღნიშნული. J არის აღნიშნული გამომავალ შრეზე, თქვათ გვაქვს რამდენიმე ნეირონი, აი ჟიური ნეირონი, რამდენად ჟიური ნეირონია აღნიშნული ამ J-თი და J-თი აღნიშნულია ჟიური ნეირონი რამდენით შეცდა აი ამ კონკრეტულად მანჯკვალას ამოცნობისას. ანუ როგორ უნდა გავიგოთ? თუ გვინდოდა რომ D გამოსულიყო, აი თქვათ 0.8 გვინდოდა რომ გამოსულიყო და სინამდვილეში გამოვიდა 0.7. ამ 0.8-ს რომ 0.7-ს გამოვაკლებ, ეს მაქ აღნიშნული აი ამ სიმბოლოთი. ამათ ვიყვან კვადრატში ყველა J-ისთვის, ანუ გამომავალ ყველა ნეირონისთვის, ხო? და აი ამ ჯამს, ეს ჯამი ფაქტობრივად არის მანჯკვალა რამდენად კარგად ამოიცნო ჩემმა ქსელმა, მაგრამ მანჯკვალასნაირად ხო ბევრი სოკო მაქვს. და ამათ საშუალოს პოულობ საბოლოო ჯამში აქ. აი ეს უკვე კარგად განსაზღვრავს ჩემმა ქსელმა კარგად იმუშავა თუ ცუდად. წესით არის ორთული რაც თქვი, მაგრამ რახან მაინც ფორმულების ოდენობა არისო ცოტა.
არ არის ხა თქვათ ძალიან მოულოდნელი რომ რაღაც ეტაპზე ვეღარ მივდიოთ, თუმცა რახან უფრო სემინარის სტილი გვაქვს, კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ შეგვიძლია ხშირად დავსვათ ხოლმე შეკითხვები, განსაკუთრებით რომელი სიმბოლოთი რა აღნიშნეთ ხო, ეს ხანდახან თუ დაგვავიწყდება ხოლმე, შემეკითხეთ და მე ხშირშია თამას გავიმეორებ. აქ სლაიდებშიც გამეორებები მე მაქვს და სლაიდებით მაინც უფრო ცუდად აღიქმება. მე შემდგომ მოკლედ დაწერილ კონსპექტსაც მოგართფევთ, სადაც წყობრად არის ჩამოწერილი და იქ შეგვიძლია ბევრჯერ გადავავლოთ ხოლმე თვალი, რომ ასთასვლა, ასე ვთქვათ, არ აგვერიოს. რაც დადიწერეთ ეს ფორმულები, ეხა მინდა უბრალოდ სხვა მიმდევრობით ჩამოვწერო. იმიტომ რომ ეხლა ამ ფორმულებში მინდა სხვა რაღაცა დავინახოთ. აქამდე ცოტა ფორმულებზე ვიყავით ორიენტირებული და აი მთავარი ძაფი რო არ გაგვიწყდეს, საიტკენაც მივდივართ. საიტკენ მივდივართ, შეგახსენებთ, გვინდა რომ ქსელი ისე ავაწყოთ, რომ ჩვენი ამოცანის შესრულება შეძლოს ქსელს. ანუ აი ეს შეცდომის ენერგია რო ახსენე, ეს იყოს რაც შეიძლება პატარა, ეს გვინდა გავაკეთოთ, რაც შეიძლება მცირე იყოს. მოდით ეს ფორმულები ჩვენ გვეწერა წინა სლაიდზე, მაგრამ მე სხვა მიმდევრობით დაგიწერთ. ნახეთ, უკუღმა მიმდევრობით წერ. ეს რა იყო, რო გავასაშვალოეთ თითოეული სასწავლო ნიმუში რამდენად კარგად ამოიცნობოდა, ხო? შემდეგი ფორმულა რა იყო, თითოეული სასწავლო ნიმუში როგორ გამოითვლებოდა? შემდეგი ფორმულა იყო, ანუ ამ ფორმულაში უნდა ჩავსვა აი ეს. მოდით ეს ფანქრის რეჟიმზე რო გადავთვალოთ. არის ხო გადავთვალოთ. ეს ფაქტობრივად ეს ი აი ამაში ჩაისმება, აი ამაში. ეს ჩაისმება აი ამაში, რო არ დავკარგოთ ასრთასლა და შემდგომ არ დაგვავიწყდეს, რომ ეს Y-ი ნეირონის გამოსასვლელი იყო. და ამის ფორმულა სულ თავიდან დავწერეთ, აი ბუნებრივ ნეირონს რო შევადარეთ, ჩვეულებრივი ნეირონი, ესე იგი ეს Y-ი ამ Y-ში, აი ამ ფორმულით გამოთვლილი მნიშვნელობები უნდა ჩავსვა. და ნახეთ, ამ ფორმულაში ციფრად მოუნიშნე W და theta, რატომ იცით? ნახეთ, ეს ფორმულები ყველაფერი ერთმანეთში ისმება და ჩვენ სწორად შესარჩევი გვრჩება მხოლოდ აი ეს W და მხოლოდ ეს theta. აი ეს არის ჩვენი პარამეტრები, რომელიც სწორად უნდა შევარჩიოთ, რომ კარგი ქსელი გამოგვივიდეს. ნახეთ, ერო იყოს კარგი, ანუ მცირე რო იყოს, ერთადერთი ჩვენი ბერკეტი არის W-სა და theta-ს სწორი შერჩევა. ეხა ძალიან ბევრ ხანს არ შევჩერდები, მაგრამ ხანდახან ამ theta-ს ფორმალურად წინ x-ი ursats მიუწერენ ხოლმე, რომელიც ერთი სტოლია, მაგრამ აქ არავითარი x-ი ური არ აქვს და ერთ ჯამში მოაქცევენ ხოლმე და უბრალოდ გამარტივების სახით ასეთ ფორმულას მიიღებენ ხოლმე. აქ მარტო w-ები გვაქვს, უბრალოდ m + m1 w სინამდვილეში theta სტოლია. უბრალოდ მათემატიკურად რო ფორმულა იყოს ცოტა მოკლე, აი ქვემოთ შესაბამისი გამარტივებაც მაქვს მიწერილი და თქვენ თუ შეგხვდებათ ხანდახან მეორე ფორმულა, ანუ გვახსოვდეს, უბრალოდ ფორმალური აღნიშნებით არის დიახ გადაწერილი პირველი ფორმა. ერთ შესასვლელს უმატებენ, კი. ანუ ნეირონს ფაქტობრივად ერთ შესასვლელს უმატებენ და ამ შესასვლელზე გულისხმობენ, რომ ყოველთვის -1 მიეწოდება. და theta კი w-ს wn აი ამ არხის w-თ არის გაიგივებული. კარგით. და ნახეთ რა გამოგვივიდა, ესე იგი დედააზრი არ დაგვეკარგოს, ფაქტობრივად შეცდომის ენერგია ეს y დამოკიდებულია ამ შემთხვევაში მხოლოდ w-ზე და theta-ზე. ესე გამოგვივიდა, იმიტომ რომ თუ სოკოების ჯიშები წინასწარ გვაქვს მოცემული, აი ეს გვინდა ვასწავლოთ, ხო? იზღა დაგვრჩენია, რომ W-ები და theta-ები სწორად შევარჩიო. ბუნებრივია ვიგულისხმი ამ ჩემ სიტყვებში ის, რომ შრეების ოდენობა და თითოეულ შრეში ნეირონები, თქვათ, წინასწარ დავაფიქსირეთ. რა თქმა უნდა, ამაზეც არის დამოკიდებული ქსელის სწორად აწყობა, მაგრამ მოდით ვიგულისხმოთ, რომ ამაზე უკვე შევთანხმდით და მხოლოდ W-ებს და theta-ებს ვცვლით. ნუ ცხადია, რომ ისიც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ აი ნახეთ, რამე ვიღეთ, ეს შეცდომის ენერგია y ფაქტობრივად არის რაღაც ფუნქცია, რომელიც მხოლოდ w-ებზია დამოკიდებული. ამ w-ებს წონებს ეძახიან. ეხა მოდით ერთი წამით ჩვენი
აი ეს მთელი სქემა, სოკოები, ამოცნობა და ყველაფერი ერთი წამით დავივიწყოთ, რომ ჩვენი გონება ამ ყველაფრისგან გამოთავისუფლდეს და ვნახოთ რა მივიღეთ. ჩვენ მივიღეთ ძალიან ლამაზი და უბრალოდ ფორმალური ამოცანა მივიღეთ. გვაქვს რაღაც, მართალია რთული, მაგრამ რაღაც ფუნქცია გვაქვს, რომელიც დამოკიდებულია მხოლოდ W-ებზე, მხოლოდ ამაზია ჩვენი ფუნქცია დამოკიდებული. აი ამ ცვლადებზე არის დამოკიდებული ეს ფუნქცია. და ჩვენ გვინდა აი ამ უცნაური, შეიძლება რთული, მაგრამ რამდენიმე ცვლადზე დამოკიდებული ფუნქციის მინიმუმის წერტილი ვიპოვოთ. ანუ ვიპოვოთ ის წერტილი, სადაც ყველაზე მცირე იქნება ეს ფუნქცია, იმიტომ ეს ფუნქცია არის შეცდომა, რომელიც ჩვენ ქსელს ემართება ხოლმე და ეს შეცდომა თუ ჩვენ ყველაზე მცირე ადგილი ვიპოვეთ ამ შეცდომის, ხო? ანუ ის W-ები თუ ვიპოვეთ, რომლის დროსაც შეცდომა არის მინიმალური, ჩვენ ფაქტობრივად ყველაზე კარგი ფუნქცია მოგვიძებნია და ყველაზე კარგი ქსელი აგვიგია, რომელიც შესაძლებელია, რომ საერთოდ მიგვეღო. მოდით ვნახოთ, როგორ შეიძლება ვიპოვოთ ფუნქციის მინიმუმის წერტილი. მათემატიკაში ეს არის კლასიკური ამოცანა, ვისაც ჰქონია მათემატიკასთან შეხება, იმას კლასიკური ალგორითმებით უკვე გაგონილი გვექნება. მაგრამ მოდით მაინც სულ ცოტათი ვილაპარაკოთ ორ ალგორითმზე. პირველი ალგორითმი არის ის, რაც თავში მოგვივა. აი მოდით ორგანზომილებიან, ესე იგი, აი ორი პარამეტრი რო გქონდეს სულ ესეთ ფუნქციაზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ წარმოსადგენად გეომეტრიულად მარტივია, ხომ? ერთი პარამეტრი ერთ ღერძზე გადავზომოთ, მეორე მეორეზე და ფაქტობრივად სივრცეში რაღაც ზედაპირს მივიღებ და ამ ზედაპირის ყველაზე ჩაზნექილი, ყველაზე პატარა წერტილის პოვნაზეა ლაპარაკი. ზედაპირი შეიძლება ძალიან რთული იყოს, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ყველაზე პატარა ადგილები ვიპოვოთ ამ ზედაპირის. ის ფორმულა რო ჩახლა რთული იყო, ეს ნიშნავს რომ ზედაპირი მართლაც რთული არის. ხო? ცვლადების რაოდენობა ამ შემთხვევაში არის 2 აღებული, აი თქვათ x ღერძი იყოს ეს, უბრალოდ x1 ცვლადი იყოს ეს, x2 ცვლადი იყოს ეს და y, ანუ ენერგია თქვათ ზემოთ იყოს გადაზომილი. ფაქტობრივად ჩვენ ზედაპირი მივიღეთ, ამ ზედაპირის ყველაზე ქვემოთა ადგილის პოვნა გვინდა, იმ წერტილის პოვნა გვინდა, რომელიც დროსაც ყველაზე მცირე მნიშვნელობა აქვს ჩვენ ფუნქციას. ზედაპირები შეიძლება მრავალგვარი იყოს, მათ შორის ძალიან უცნაური ფორმისაც. ხო? ესე იგი, გვაქვს საკმაოდ რთული ფორმის ფუნქცია და გვინდა ვიპოვოთ ყველაზე ღრმა ადგილი, რომელია ამ ფუნქციაში. ერთი ყველაზე მარტივი მეთოდი არის ის, რომ სხვადასხვა წერტილები მოვსინჯოთ, ანუ სხვადასხვა W-ების შემთხვევაში გამოვთვალოთ, რას უდრის ეს ენერგია, ფორმულა ხო გვახსოვს, რთულია, მაგრამ ჩავსვამთ და დავითვლით, ხო, დათვლადია. ვნახოთ თითოეულ წერტილში რას უდრის, ანუ ბევრი წერტილი ავიღოთ, ყველას ვერ ავიღებთ, მაგრამ ძალიან ბევრი ავიღოთ და მე ყველაზე მცირე იქიდან რომელიც იყო ამოვარჩიოთ და ვთქვათ რომ მართალია ყველა წერტილი ვერ განვიხილეთ, მაგრამ აი ბევრი წერტილი განვიხილეთ და ეს ყველაზე კარგია მათ შორის. ეს ერთ-ერთი გზა არის და ამ გზასაც მიმართავენ ხოლმე. სიმარტივისთვის რომ წარმოვიდგინოთ, ვთქვათ გვაქვს გუბე, ანუ ამ გუბეს აქვს რაღაც უცნაური ზედაპირი და გვინდა ამ გუბის ყველაზე ღრმა ადგილის პოვნა. შეგვიძლია ჯოხით ვიაროთ და მოვსინჯოთ რამდენიმე ადგილი და ვთქვათ რომ აი აქ ყველაზე ღრმად ჩავიდა ჯოხი. ცხადია, იმის გარანტია არა გვაქვს, რომ შეიძლება ერთი პატარა ადგილი ქონდეს იმ გუბეს, სადაც ძალიან ღრმად ჩადიოდეს ეს ჯოხი, მაგრამ გამოვტოვოთ ეს ადგილი. ამის ალბათობა ყოველთვის არსებობს, მაგრამ ამ შემთხვევაში თავს ვერაფრით დავიზღვევთ, თუ ფუნქცია ის იმდენად უცნაურია, რომ ჩვენ წინასწარ ვერ გავთვალოთ, აი ესეთი ღრმა ადგილები შეიძლება უცნაურ ადგილზე ქონდეს თუ არა. აი ბავშვები პრინციპში დიდი სიამოვნებით შეასრულებდნენ ასეთ სამუშაოს და რომ მიგვეცა ჯოხი, ჩამოივლიდნენ და ალბათ რომელიღაც ღრმა ადგილს იპოვნდნენ. თუმცა ჩვენი ფუნქცია თლათ ძალიან მოულოდნელ ღრმულებს არ იკეთებს. რატომ? იმიტომ ეს ფუნქცია ჩვენ ანალიზური სახით გვაქვს ჩაწერილი. მათემატიკაში ეს არის დიდი ბედნიერება, თუ ფუნქცია არის ანალიზური სახით ჩაწერილი. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია მათემატიკური აპარატის საშუალებით ვიპოვოთ ამ ფუნქციის მინიმუმის წერტილი.
და ჩვენ ეს ბედნიერება გვაქვს ამ შემთხვევაში. ის ენერგია იერო გამოთვალეთ ხომ? ლამაზი ფუნქცია, წარმოებადი ფუნქცია, უწყვეტი თავისთავად და მათემატიკური აპარატი გამოვიყენოთ და მოდი მისი წარმოებული ვიპოვოთ არა ამ მეთოდით, არამედ მათემატიკური ზუსტი მეთოდით ვიპოვოთ მისი წარმოებული. და უფრო ზუსტად რო ვთქვათ, რა ვიპოვოთ, იცით? ავიღოთ ერთ-ერთი წერტილი ამ ფუნქციის და ვიპოვოთ საითკენ ღრმავდება ეს ფუნქცია ამ წარმოებულის საშუალებით, ანუ წარმოებული სად არის უარყოფითი, მოკლედ რომელ მხარეს მიდის. წარმოებულის საშუალებით ვიმოქმედოთ. უბრალოდ გავიხსენოთ, რასთან ქონდა საქმე. ქონდა ესეთი უცნაური დიდი ქსელი, X-ები შედიოდნენ და გარკვეული Y-ები გამოდიოდნენ. ხო, ისეთნაირად უნდა შევარჩიოთ ჩვენ პარამეტრები, რომ თელამ ქსელს კონდეს კარგი შეცდომის ენერგია, ანუ მინიმალური შეცდომის ენერგია. არ დაგვავიწყდეს მთავარი მიზანი, რას ვაკეთებდით. ფაქტობრივად ჩვენ ამ პროცესს, ეს პროცესი ერთი ფორმულით არ გამოითვლება, თორმე რაღაც იტერაციულ მეთოდს ვხებულობთ და ამ იტერაციულ მეთოდს, ანუ საუკეთესო წონების შერჩევას, რახან ის იტერაციულია, ნეირონული ქსელის სწავლებას უწოდებენ. სწავლება ნიშნავს, რომ ნელ-ნელა ნეირონული ქსელი იხვეწება და გამოდის უკეთეს. ავიღოთ ამ სქემის ბოლო ნეირონი, ესე იგი სქემა ხომ ეს არის და ავიღოთ უკიდურესად მარცხენა შრეში მდებარე ნეირონი, რომელიღაცა. დიდად დახატულია ეს ნეირონი. ბევრი აღნიშნვა მაქვს ეკრანზე გამოტანილი, უმრავლესობაზე უკვე ვისაუბრეთ. და თუ გნებავთ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, Y იყო ნეირონის გამოსასვლელი. ამ Y-ზე ფორმულაც გვაქვს ხომ, რამდენჯერმე ვახსენეთ. D იყო ის რიცხვი, რომელიც ჩვენ გვინდოდა, რომ ამ ნეირონიდან გამოსულიყო. ეს Y იყო ამ რიცხვს შორის სხვაობა, ანუ ნეირონის შეცდომა იყო. კი, ბევრი აღნიშნაა, მაგრამ უკვე გავლილი გვაქვს ეს აღნიშნები კიდე დაგვჭირდება კონსპექტში. კიდე უფრო გასაგები სახით იქნება ჩამოწერილი, მაგრამ მოდით აქ ერთხელ ვახსენოთ, რომ ერთხელ გქონდეს ეს ყველაფერი გავლილი. ეს არის ჩვენი ნეირონი. ამაში შედის სიგნალები, აი ზუსტად ლევანმა მომაშველა, რომ ნახეთ, ერთი დამატებითი არხი ავიღეთ პირდაპირ, რომელშიც ფორმალურად ყოველთვის მინუს 1 შედის და აქ ხომ X-ები გვქონდა დახატული, ნახეთ, დაწერილი და მე Y-ი მიწერია. აგიხსნით რაშია საქმე? აქ ხო სიგნალები წინაშრის ნეირონებიდან მიეწოდება და წინაშრის ნეირონებიდან ხო თავისი Y-ები გამოდის და აღნიშნები როგორ შემოვიღოთ, იცით? წინაშრის ნეირონები E-ინდექსით აღნიშნოთ. ეხა რომელზეც საუბრობთ, ის G-ინდექსით აღნიშნოთ და ფაქტობრივად Y-ური არის, ანუ წინა, ანუ იური ნეირონიდან გამოსული გამოსასვლელი. ესე იგი, ამისი X-ი არის იმისი Y-ი. ეს არის შესაბამისი წონა. აი ესეთი ნეირონი გვაქვს და ამ ნეირონისთვის ჩვენ Y გვაქვს უკვე გამოსული. ესე იგი, თავდაპირველად რაღაც წონები დაუნიშნოთ ყველა ნეირონს. ავაგოთ იტერაციული მეთოდი და ყველა ნაბიჯზე ეს წონები ცოტათი გავაუმჯობესოთ. ანუ ჩვენ თუ გქონდა რაღაც წონები, აი ეს ძველი წონები უკვე მინიჭებული, ამ ძველი წონების წყალობით პატარა ნაზრდი დაუმატოთ ხოლმე ძველ წონებს და ახალი უფრო გაუმჯობესებული წონები მივიღოთ. იგი ნახეთ, ბევრ იტერაციას ვაკეთებ, ძველად გქონდა რაღაც წონები, თქვა თუნდაც შემთხვევითად მინიჭებული და შემდეგ ეტაპზე პატარა ნაზრს უმატებ ძველ წონებს და ვღებულობ ახალ უკეთეს წონებს და რა თქმა უნდა კარგი ალგორითმი უნდა ავიღო, რომ ეს ნაზრდი უკეთეს წონას მაძლევდეს. და როგორ ავიღო ეს ალგორითმი? ნახეთ, წარმოებული უნდა ვიცოდეთ ამისთვის გეომეტრიული შინაარსი მისი, რადგან ანალიზური ფუნქცია არის, მე წარმოებულის დათვლა შემიძლია ამ ფუნქციის მართალია. არ იქნება სასიამოვნო ამოდენა ფუნქციის წარმოებულის დათვლა, ჩვენ ნახავთ იმდენ, რომ მოგვიწევს მისი გამოთვლა, მაგრამ ანალიზური ფუნქცია და არც დიდ ტრაგედიას არ წარმოდგენს. დათვლით ამ წარმოებულს,
წარმოებული ნიშნავს საიდან იზრდება ეს ფუნქცია, საკუთხო კოეფიციენტია, ხო? და საიდან იზრდება იმის საპირისპირო მხარეს უნდა ვიარო თუ მინიმუმის წერტილი მინდა ვიპოვო, ანუ აი ეს მინუს ნიშანი არის აღებული სწორედ იმიტომ, რომ აი ამ DEDW-ს, ანუ ეს შეცდომის ენერგია აი ამ წონის მიმართ სად იზრდება იმის საპირისპირო თუ უნდა წავიდე ზუსტად, აი ეს მინუსი არის აღებული სწორედ ამიტომ. ფაქტობრივად ჩვენ აი ეს წონა უნდა შევცვალოთ იმ მიმართულებით, სადაც შეცდომის ენერგია ცირდება. ეს დელტა უნდა ავიღოთ სწორედ ასეთნაირად, ნუ ახაც დელტა ძველი აი აქ რახან ძველი მიწერი, ახაც ძველი უნდა მეწეროს. გასაგებია რომ შემდგომში თქვა შევასწორებ უნდა ეწეროს ძველი. ერთი აღნიშვნა შემოვიღოთ ეს წინა ნეირონი რო ეხა და ბევრი აღნიშვნები იყო და აღარ გითხარით იქაც ეს აღნიშვნა მეწერა. ნეირონის ფორმულაში რომ მქონდა ჯამი, ხო, ეს ჯამი აღნიშნე V ჟიურით. ეს ჯამი უბრალოდ მე ფორმულებში დაგჭირდება. მე ხა ვატყობ რომ ეს ფორმულები ჯობს რომ ძალიან დაწრულებით გაწარმოება არ განვიხილოთ, იმიტომ რომ ჯაჭვი არ გაგვიწყდეს, რავი დროის მიხედვით ესე ვატყობ რომ ესე უკეთესია, მაგრამ ამ ფორმულებს მე სლაიდზე მაინც გაჩვენებთ და როგორც შეგპირდით იმ კონსპექტსაც მოგცემთ რომ ხელით გაწარმოება შევძლოთ და მივდიოთ, დიახ. 1.30 წამი თუ რაღაც კითხვა უდრალია. კი, კი. კი ბატონო. შეიძლება დაგხსნათ ახალგაზრდა. რა თქმა უნდა, იცხი თითით შეიძლება კიდე დაგხსნათ. ბატონო, მომიღოთ რაღაც ორგანიზომებაში. რაღაც ფუნქცია იყოს, ეს დაბლუს დამოკიდებული რაღაც ფუნქცია, ხო? როგორც ვიდა მინიმუმის წერტილი, ან მინუსზე ვფიქრობ, ეს რა რატო მინუსი და ნუ აიღეთ რაღაც წერტილში წარმოებული გავავდეთ, რაღაც წერტილში წარმოებული გავავდეთ, ხო? ხები ფუნქციას და ასე შემდეგ. აი ამ წარმოსახვიდან აი ეს მინუსი საერთოდისთვის არის, მოდი აი ეს ვთქვი. კი ბატონო, კარგი, კარგი შეკითხვა არის, კი ბატონო. კარგი შეკითხვა არის. მოდით მეც იგივე იმაზე დაგიხაზავთ ზუსტად გრაფიკს და ნახოთ ეს წარმოებული ესა, ხო? ნახოთ ეს წარმოებული აი ცოტა ამ ადგილზე, მოდით დავხაზოთ ეს ყველაფერი. ესე იგი, ავიღოთ მოდით გრაფიკი. აქედან უნდა ავიღოთ ეს რა. ესე იგი, ავიღოთ მოდით გრაფიკი აი ესე. წავშალოთ კიდევ ერთხელ. აი ეს და ხო. აი ესე მოდით ავიღოთ მართლაც ასეთი შემთხვევა. აი ეს იყოს ჩვენი ღერძები. დავხაზოთ ჯერ ძალიან მარტივი გრაფიკი, რომ ინტუიციურად გასაგები იყოს. გრაფიკი იყოს აი ესეთი, რომელსაც ნამდვილად ხედავთ თვალით, რომ ის მინიმუმის წერტილი ამ ადგილზეა და ვთქვათ თავიდან შემთხვევით შევარჩიეთ ეს წერტილი, უბრალოდ აი ეს წერტილი, ხო, ეს იყო ჩვენი X-ი. შევარჩიეთ ეს წერტილი, ანუ წვეტილად ესე დავხატოთ და ამ წერტილში მეკითხარით რომ ავიღოთ და მის საპირისპირო მხარეს წავიდეთ, ხომ? წარმოებული მე შეგახსენებს რომ გახლავთ ამ წერტილში გავლებული მხების საკუთხო კოეფიციენტი. ეს მარტდაფამ თლად ძალიან ზუსტად არ ხატავს, რა თქმა უნდა, ხები უნდა გამევლო, მაგრამ ეს ჩვენი ბრალი არ არის. ესე იგი, აი ამის საკუთხო კოეფიციენტი, ამის საკუთხო კოეფიციენტი მიახლოებით გამოდის, ესე იგი 45 ტანგენსი არის, ხო, ერთი გამოდის მიახლოებით საკუთხო კოეფიციენტი, ხო? ეს არის აი ამ კუთხის ტანგენსი არის. ოხო. მართალ x-თან აბსისასთან შედგენილი კუთხე არის. ამიტომ აი თუ აი ესი არის დახრილი, დადებითი იქნება კუთხე და ტანგენსიც რახან არის? ისი თუ დუბულება აკეთებთ. მართალი ხარ, W მართალია. XY-ზე ვარ შეჩეული, თუმცა ეს არის ენერგია, ჩვენ ენერგია გვინდოდა და აქ X-ი რა თქმა უნდა არ ხსურდა, აქ ხსურდა რომ W-ზე ყოფილიყო ეს დამოკიდებული. დიახ, 1W-თვის ავიღეთ, 2W-თვისაც შეგვიძლია ვიზუალურად წარმოვიდგინოთ ეს ყველაფერი. რადგან ეს დადებითია, ხო, ჩვენ W უნდა შევამციროთ. ეხლა დადებითისკენ რო წავსულიყავით, ხომ? ანუ W-თვის დადებითი რიცხვი რო დაგვემატებინა, ნახეთ, უფრო მაღალ ნიშნულობას მივიღებდით ამ Y ფუნქციისთვის. ჩვენ კიდე გვინდა რომ აი აქეთკენ წამოვიდეთ. ანუ ფაქტობრივად ჩვენ მინუს ნიშნით უნდა ავიღოთ ეს დადებითი რიცხვი.
აი ეს არის იდა ფაქტიურად ფუნქციის და ჩამოვიდა კლება რა. ხო. თუ წარმოიდგენთ ორგანზომილებიან შემთხვევაშიც აი ესეთი ჯამი როა იყოთ, იქაც ადვილი წარმოსადგენი, იქაც იგივე არის და ენგანზომილებაშიც იგივე არის. ანუ აი ეს არის ამის აზრი. ეს მინუსი არის ძალიან მნიშვნელოვანი აქ. აი თქვენ თუ აი ამ ფორმულად კარგად გაიგებთ, ფაქტობრივად ჩათვალეთ, რომ მე ის რთული გაწარმოების ფორმულები არის უბრალოდ ტექნიკა, შეგვიძლია დავჯდეთ და ის ტექნიკა დიახლევან. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ საიწავით. და ერთი რაღაცა შევნიშნოთ, რომ გვქონოდა ასეთი ფუნქცია კი არა, იცით როგორი ფუნქცია? აი მოდით ისე წასასვლელი ხო შეიძლება რო ავიღო. მოდით ეს ფუნქციაც გავარჩიოთ. კი. მეორე ცენტრი აგეგოს სიტყვაზე მო და ისეთი დაგვქო. ამ შემთხვევაში კი ბატონო, მოდით მაგ მხრიდანაც ვნახოთ რა იქნებოდა. ესე იგი, აი ეს წერტილი გვაძლევს ენერგიის ამ მნიშვნელობას, აი აქ რომ ხები გაგველო, ხომ შევეცები რომ ხები მკეთ გავავლო, ხო? აი ამის წარმოებული, უბრალოდ აი ეს კუთხე უკვე არის უარყოფითი, რომელსაც აფსისათა ღერთთან ადგენს. ამიტომ ამ წერტილში წარმოებული უარყოფითია და ჩვენ უარყოფიც მინუს ნიშნით თუ დაუმატებთ ამას, ანუ დადებით თუ დაუმატებთ, წავალთ ამ მინიმუმისგან, იქიდანაც სწორია და აქედანაც სწორია ეს მსჯელობა. მე ერთი ის მინდა გავაკეთო. კი. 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 მე ერთი რაღაც მინდა გითხრათ, რომ ანალოგიურად ზუსტად მეც, როდესაც წარმოებულის გეომეტრიულ აზრს ვიაზრებდი, როდესაც აქაც ვცდილობდი მის გამოყვანას, მეც შევამოწმე, რომ იქიდანაც სწორი იყო ეს ყველაფერი და აქედანაც სწორი იყო. ეს ბუნებრივია და მე გირჩევთ, რომ ყოველთვის გადაამოწმოთ ესეთი რაღაცები, იმიტომ რომ უფრო მყარად ვიდგებით საფუძველზე და შემდგომ თამამად გავაგრძელებთ, ვიცით რომ ეს ნამდვილად სწორი არის და აღარ გვექნება ისეთი განცდა. და ერთი რაღაცაც შეგვიძლია დავხაზოთ აქ ბარემ. მე რა თქრება ეს? და ამ ფუნქციას რომ ერთი გადაღუნვის წერტილი აქვს მარტო, ეს ეგ მინდოდა დამეხატა ზუსტად და რატომღაც ავიქნებ შენ დაგიმორჩილოს. ალბათ მოდი. ხო. ესე იგი, მოდით ახლა საშლელითაც ვისწავლი მე მოქმედებას. დიდი საშლელი შემიძლია ხო რა ვიყო ეკიდან. ესე იგი, მოდით ახლა ამ გრაფიკს მე წავშლი და ზუსტად ახლა დავხატოთ ისეთი გრაფიკი, სადაც მოდით ორი მინიმუმის წერტილი გქონდეს. ერთი მინიმუმი იყოს უფრო ნაკლები ვიდრე მეორე მინიმუმი. ეს უნდა ავიღო, ხო? აი მოდით, ერთი მინიმუმი გქონდეს ასეთი და მეორე მინიმუმი იყოს უფრო დიდი. თქვათ, აი ესეთი გრაფიკი გქონდეს და თქვათ, ჩვენ თავიდან ვიმყოფებით აი ამ წერტილში. ბუნებრივია, ჩვენ ამ მიმართულებას სწორად გვანახებს, აქამდე ჩამოვალთ კარგად და მეორე მარჯვნივ რო დავიწყებთ ასვლას, ისევ მიხვდებით, რომ ცუდად მივდივართ, ისევ დაბრუნდებით აქ და ჩვენ ვიპოვით მინიმუმის აი ამ წერტილს. აი ეს რისკი ახლავს ამ მეთოდს და პრინციპში რაღაც ალგორითმები კი არის მოფიქრებული, რომ იქნებ ცოტა გადახტომას კონდეს ადგილი, მაგრამ თეორიულად ჩვენ ეს რისკი გვაქვს და უნდა გვახსოვდეს, რომ შეიძლება ლოკალური მინიმუმი ვიპოვოთ და კიდე უკეთესი ამოხსნა გამოგვრჩეს. აქეთ მხარეს. ეს რეალობა არის. დაწვრილებით აღარ გვინდა არავითარი წარმოებულების გაკეთება, უბრალოდ აქ რა წერია იმას მაინც შევხედოთ. ესე იგი, ავდექით და ეს წარმოებული გამოვიანგარიშეთ იმ ფუნქციისთვის, რომელიც გქონდა. და საბოლოო ჯამში არ გვინდა ეს გამოთვლები, მივიღეთ აი ამ დელტასთვის, მივიღეთ ასეთი ფორმულა. ეს მიუ არის რაღაც დადებითი რიცხვი 0-დან 1-მდე. ეს დელტა არის აი ასეთი მნიშვნელობა. ეს ი არის შეცდომა, რომელიც გამოიტანა ნეირონმა ერთმა.
ეს ფი არის იმ ფუნქციის წარმოებული, რომელიც იმ ნეირონის ფორმულაში იყო. და ეს მრავლდება ამ ნეირონის შესასრულზე, ეს Y-ური არის წინა ნეირონის გამოსასრულები, ანუ ამ ნეირონისთვის შესასრულები. მოკლედ რო ვთქვათ, ეს ფორმულა მივიღეთ. ოღონდ ეს ფორმულა ჩვენ მივიღეთ გამოსასრული შრის ნეირონისთვის, ჩვენ ანალოგიურად შეგვიძლია დავთვალოთ შიდა შრის ნეირონისთვის, იქ ცოტა სხვანაირად ითვლება, იმიტომ რომ იმისი შეცდომა ცხადი სახით არ ვიცით, იმიტომ რომ გამოსასრული შეცდომა ადვილი დასათვლელია, ვიცით რა უნდა გამოსულიყო და სინამდვილეში რა გამოვიდა, ვაკლებთ, კვადრატში ვიყვანთ და ასე შემდეგ. შიდა შრის ნეირონზე ეს ცხადი სახით არ ვიცით, მაგრამ სამაგერთ გამოსასრული ყველა ნეირონი რამდენად შეცდა, ეგ ვიცით და ამის საშუალებით მოკლედ მაინც ვითვლით. არ გვინდა ეხა როგორც ვატყობთ ამ ფორმულების დაწვლებით გავლა, მაგრამ სლაიდებშიც არის და კონსპექტში შეგვიძლია ვნახოთ, ეს უნდა ერთხელ გქონდეს ხელით გამოთვლილი. და საბოლოო ჯამში, აი მოდით ცოტა წინ კიდე და იქაც გამოვიდა ზუსტად იგივენაირი ფორმულა. ფორმულის სახე იგივენაირია, ის აღნიშნა დელტასი არის ოდნავ განსხვავებული და ცოტა უფრო რთული ვიდრე იქ იყო. და რადგანაც აი დელტებშია განსხვავება, ორივე ფორმულაში შევიდა ეს დელტა, აი ამ ფორმულას დაარქვეს დელტა წესი. ამ შემთხვევაში, ესე იგი, ამ გაწარმოების შედეგად მივიღეთ ეს დელტა წესი და სრულად გადაბმულ ნეირონულ ქსელს დელტა წესით თუ ვასწავლით, ხო, ის კარგად ისწავლის იმას, რის ისწავლებაც გვინდოდა. და ერთ რამეს შევხედოთ, ესე იგი, ჩვენ მივიღეთ წონის პატარა ნაზრდი, ხო? ადრე ქონდა რაღაც ერთი წონა ძველი, ახალი რო გამოგვეთვალა, აი ეს დელტა უნდა დაგვემატებინა, ხო? და კიდევ ვიცით რა საკეთები, აი წარმოგინდა, აი აქ ვიყავი და ამ დელტების დამატებით ნელ-ნელა ესე ქვემოთ მოვდივარ. ოღონდ ძალიან რო არ ვიხტუნავ აქეთი კითკენ, ხო? კიდევ გარკვეულ სტაბილიზაციას უკეთებენ, აი ადრე რო გამოვთვალე ნაზრდი, ადრე სადაც მივდიოდი, ხო? და ეხა მეორე ნაბიჯზე რო გამოვთვალე, ხო? მეორე ნაბიჯზე გამოთვლილის დამატების დროს წინა ნაბიჯზე საიდკენაც მივდიოდი, ცოტა იმ ინერციას აქაც უნარჩუნებ. ანუ ნახეთ რას ვაკეთებ. აი ეს არის ჩემი ფორმულა, რომელიც გამოთვალე და წინა ჯერზე რაც მქონდა გამოთვლილი, ხო? პატარა რიცხვზე ვამრავლებ ამას და ცოტა იმასაც უმატებ. ანუ უფრო რაღაც სტაბილურად მოდივარ. ეს შეგვიძლია საერთოდ წავშალოთ ეს და რაზეც ვისაუბრეთ არის აი პირდაპირ ეს ფორმულა, ეს W. რაზეც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, აი ეს ფორმულა მივიღეთ, ესე იგი ახალი წონა ძველი წონების მიხედვით აი ამ პატარა W-ს დამატებით ხდება და ეს პატარა W ან შეგვიძლია მარტო ეს ავიღოთ, ან შეგვიძლია ცოტა უფრო გაუმჯობესებული და სტაბილური ვარიანტი ავიღოთ, წინა ნაზრდიც ცოტათი გავითვალისწინოთ. საბოლოო ჯამში ეს ფორმულა აღმოჩნდა, რომ არის კარგი ფორმულა და ამის საშუალებით ნეირონულმა ქსელმა შეიძლება ისწავლოს. ამ ფორმულას მილიონნაირად აუმჯობესებენ ხოლმე. თუმცა, აი ბირთვი რჩება ეს და გაუმჯობესებაზე მე ვიცი, რომ დღეს კიდე ვისაუბრებთ, ხო, სხვადასხვა მოდიფიკაციებზე ვისაუბრებთ. თუმცა ჩვენ თუ აი გაწარმოებას ერთხელ ხელით გავაკეთებთ, ხომ ეს ჩათვალეთ, რომ არის ყველაფრის ფუნდამენტი. მე შეიძლება ძალიანაც შევცვალოთ ეს ალგორითმი, შეიძლება გავაუმჯობესოთ, რადიკალურადაც გავაუმჯობესოთ, მაგრამ ერთხელ თუ ხელით ეს გვაქვს გაწარმოებული, ჩათვალეთ, რომ ნებისმიერი ასეთი მეთოდის აღარ გვეშინია. თითქმის ყველაფერი ლამის ერთი შეხედვით იქნება გასაგები სხვა ალგორითმებშიც და მე ძალიან ასე ვთქვათ დაჟინებულ რეკომენდაციას გაძლევთ, როგორც ევროკავშირი გვაძლევს ხოლმე დაჟინებულ რეკომენდაციას, უფრო აუცილებლად გავაწარმოოთ ეს ერთხელ ხელით. ბუნებრივია დავიდოთ წინ კონსპექტი, ინტერნეტში ვნახოთ, იმიტომ რომ როცა ვაწარმოებთ, ჯობია რომ ადვილი გზებით ვიაროთ, ვნახოთ ისინი როგორ აწარმოებენ და იმათთან ერთად ხელით, რაც დღეს გვეწერა და ეხლა არ დავკარგოთ ამაზეთ, რომ ხელით ბოლომდე გავიყვანოთ. ძალიან კარგ ფუნდამენტს მოგცემს, რომ ერთხელ ჩვენ ეს კონდეს ხელით გაკეთებული. პრინციპში დღეს ამ სულ ამაზე მინდოდა საუბარი, ესე იგი, ავაგეთ სრულად გადაბმული ქსელი და მერე მას ნაბიჯ-ნაბიჯ, ანუ ეს ნაბიჯი ბევრჯერ გავაკეთეთ,
ვასწავლეთ, ანუ ის დაბლდიობი კარგად შეურჩიეთ იმისთვის, რომ შეძლებოდა ან სოკო სამოცნობა, ან ფიგურების სამოცნობა, ან სხვა ჩვენთვის საჭირო ნებისმიერი შესაბამის შესაბამისობის დამყარება იქსებსა და დებს შორის, რაც ჩვენ გვინდოდა ყოფილიყო. პრინციპში, აი ჩემი სათქმელი, შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს იყო, ამით ამოიწურა ჩემი სათქმელი. სრულად შეერთებული ნეირონული ქსელი კარგად სწავლობს ძალიან, რასაც ჩვენ ვასწავლით. ფაქტობრივად, იმდენად რთული სტრუქტურაა და იმდენად მძლავრი მეთოდით ვასწავლით, რომ თითქმის წარმოუდგენელია არსებობდეს ის შესაბამისობა და მან ვერ შეითვისოს ეს შესაბამისობა. და მაშინ შეიძლება შეკითხოთ და ისოს, თუ ეს ყველაფერს კარგად სწავლობს და ყველაფერს მაინც სწავლობს, მაშინ რა საჭიროა სხვანაირი ქსელები. იმ საჭიროებას წარმოადგენს სხვანაირი ქსელები, რომ ეს ქსელი დიდხანს ანდომებს სწავლებას და თანაც თუ გვინდა, რომ რთული რაღაცები ვასწავლოთ, ეს ქსელიც მოითხოვს საკმაოდ გართულებს, ბევრ ნეირონებს მოითხოვს და ამიტომ, რა თქმა უნდა, სხვადასხვა უფრო პრაქტიკულ, მაგალითად სახეთა ამოცნობის ამოცანებში უფრო სხვანაირი ქსელები ყოჩაღობენ, ასე რომ ვთქვათ. მაგრამ დავიმახსოვროთ, რომ ეს ქსელი, მაინც არის კლასიკური ქსელი, ეს ქსელი, როგორც ცალკეური წარმონაქმნი, გამოიყენება იმ რთულ ქსელებშიც და ეს ქსელი ჩვენ ამ ქსელის სწავლება უნდა ვიცოდეთ ძალიან კარგად, იმისთვის, რომ სხვა ქსელები გამოვიყენოთ ეფექტურად. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. პრინციპში, დღევანდელი ჩემი გამოსვლით ვერც ვერანაირად ვერ გადაიჭრა. შეიძლება ჩავარდეთ ლოკალურ მინიმუმში და ძალიან ცუდი ამოხსნა გვეგონოს, რომ არის საუკეთესო, არა და გვერდით შეიძლება გქონდეს გაცილებით უკეთესი მინიმუმი. დღევანდელ მეთოდში არ გვითქვამს და პრინციპში, აი შეიძლება ლევანი შეეხოს ესეთ რაღაცებს დღეს და მოდით გადავცეთ სიტყვა ზუსტად ლევანს. მე მგონი, აი ამ მეთოდის გაუმჯობესებულ ვარიანტებს შემოგთავაზებს დღეს.